დღეს აპოკალიფსის ტექნიკური შესაძლებლობის ეპოქაში როგორ უდგებით აკრძალული ხილის ბიბლიურ მეტაფორას? A. გწამთ სამეცნიერო კვლევის თავისუფლების. B. თუ ეთანხმებით პაპს, რომელიც გალილეის უგზალავდა იმის მტკიცებას, რომ დედამიწა მზის გარშემო ბრუნავს. Მე მგონი ფეთისთვის გამოჩენილი შეკითხვა იყო. Ეხლა რა? Ხო, მე არ შევდივარ. Მოდი ბედან დაიწყე. Momentele ar fi. Să mă țin cu Levi Stavi Suplebis, să mă țin cu Levi Stavi Suplebis, absolut, Stavi Suplebis, să mă țin cu Levi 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 Stavi წართმევ ხალხს წარმოდგენას დედამიწის ფორმაზე, თუ ეს მათ ასე ჭირდებათ. Ანუ მე ვფიქრობ, რომ იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც რელიგია აუცილებელი იმისთვის, რომ ცხოვრებას აზრი გააჩნდეს და მათი წარმოდგენა სამყაროზე მთლიანად ემთხოვა რელიგიის წარმოდგენას ამაზე, დაე მე უბრალოდ ვიბრძოლებ იმისთვის, რომ მე არ ამიგრძალონ ვიცოდე სამყაროზე სიმართლე და სიმართლე მდგომარეობს მხოლოდ და მხოლოდ მეცნიერულ ახსნაში იმისა, თუ როგორ არის მოწყობილი სამყარო. ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია ვიცოდე სინამდვილეში როგორ არის ყველაფერი, თუნდაც ეს იყოს ძალიან მტკივნეული. Ანუ ილუზიების ყოველაში სხვას თუ მოწონს ყოფნა, მაგრამ აი მართლა ესე გამოსულა თქვა, რომ დაიშალეთ ღმერთი არ არსებობს, ხოლო დედამიწა მრგვალია. მაგრამ გალილეოზე გალილეო არ დაისაჯა მაინც ის. Არ გაისაჯა, რომ გალილეო თქვა, რომ ხო, ვიტყვი, რომ ჰელიო ანუ დედამიწა, ანუ დედამიწაა ცენტრი კოსმოსის და არა მზე, ხო, ჰელიოცენტრული სისტემის თვალსაზრისით. Მაგრამ მე მსოფლიოს ბრეხტის ვერსიას გავიზიარებდი, მისი ცნობილი პიესა გალილეი. Sadat is ეს ideea რომ ვატიკანმა ყველაფერი იცოდა, უბრალოდ მაშერდებოდა კონტროლი ცოდნაზე. Da, როზი ადრე თქვა გალილეიმის, რაც არ უნდა ეთქვა. Კი. Da, მე ვფიქრობ, რომ ეკლესიამ ყოველთვის ზუსტად ეს კონცეფცია აქვს, რომ თვითონ კი არ ჯეროდეს, იცოდეს, როგორ აკონტროლოს ცოდნა, მათ შორის თუნდაც ვირუსზე. Ან რა გამახსენდა იცი ახლა, რომ გავიგე და არც თუ ისეთ ჭორად, რომ თვითონ მაღალ იერარქები იცრებოდნენ, მაგრამ ქადაგებებში სხვებს არ მოუწოდებდნენ, რომ აცრებდნენ. Ასე რომ ეს ძალიან კი. Და საინტერესოა თქვენი პასუხები.